წელიწადნა ხევრიანი პაუზის შემდეგ პროგრამა გადაიღე საქართველოში, განახლდა როგორია ახალი პროგრამა და რა პირობებით ჩაერთვებიან პროგრამაში ქართული და უცხოელი კინომწარმოებლები. სტუმართან ერთად გადაიღე საქართველოში პროგრამის ხელმძღვანელთან თათია ბიძინაშვილთან ერთად ვისაუბრებთ და გავარკვევთ ამ ყველაფერს. თათია, დილამშვიდობისა და მადლობა, რომ ჩემთან ერთად ხარ დილიდან საქმეში. დილამშვიდობის დათვა პირიქით. მადლობა შენ მოწვევისთვის კვლავ. არაფრის, ძალიან საინტერესო საუბარი ქონდა პირველ სტუმრობაზე, ასე თქვა, და ეხლა მაშინ დავაანონსეთ ის თემები, რასაც ეხლა ვაპირებთ, რომ ვისაუბროთ. როგორც მე მახსოვს, იცვლება გარკვეული საკითხები, იყო ცვლილება საკანონმდებლო ცვლილებების ნაწილშიც და პროექტი სრულად რედიზაინით შემოიტანეთ. ეხლა დავიწყოთ პირველი ნაწილით, თუ გინდა, და გავყვეთ უკვე ბოლოშიც. კი ბატონო, როგორც მაშინ ვაღნიშნეთ, წლების განმავლობაში დაგროვილმა გამოცდილებამ მოგვცა კონკრეტული მიმართულებები, თუსაც საჭიროებდა პროგრამა დახვეწას. შესაბამისად, ჩვენ უკვე სრული დამუშავებული პაკეტი შევთავაზეთ კინოინდუსტრიის წარმომადგენლებს. მოგეხსენებათ, ძალიან დიდი მოლოდინი იყო პროგრამის გახსნასთან დაკავშირებით და როგორც მათთვის, ასევე ჩვენი მხარისთვისაც გვაქვს საკმაოდ ძალიან ინტენსიური ცვლილებები. პირველ რიგში ჩვენ გვაქვს გაცხადებული ბიუჯეტი, რაც კამდე არ გქონია. ეს არის 5 მილიონი ლარი, რაც ემსახურება, ასე ვთქვათ, ავტომატურ პროექტებს, cash rebate-ის სახით 5 მილიონი ლარი. რა თქმა უნდა, მოგახსენებთ იმისთვის, რომ ჩვენთან პროგრამაში ჩაერთოს ბენეფიციარი, საჭიროა კონკრეტული კრიტერიუმებს დააკმაყოფილოს. პირველ რიგში ეს არის მინიმალური ხარჯვა უნდა იყოს მიმართულების შესაბამისად 500.000 ან 300.000 ლარი. მაგალითად, მხატვრული ფილმის შემთხვევაში მათ უნდა დახარჯონ მინიმუმ 500.000 ლარი საქართველოში და ეს უნდა დასტურდება ეს აუდიტირებული დასკვნით და მაქსიმალური, ასე ვთქვათ, რაც აღვნიშნეთ ავტომატური პროექტის შემთხვევაში, ეს უნდა იყოს 5 მილიონი ლარი. ანუ თუ ჩვენ ბენეფიციარი გვეუბნება და ეს გვეუბნებაში იგულისხმება, რომ ავსებს ონლაინ პორტალზე აპლიკაციას, რომ ისინი დახარჯავენ 5 მილიონ ლარამდე თანხას და რომელიც აღემატება, ასე ვთქვათ, 500.000 ლარს, ავტომატურად ისინი ხვდებიან ჩვენ პორტფელში. რა თქმა უნდა, გარდა ამისა, სხვა კრიტერიუმებსაც უნდა აკმაყოფილებდეს, მათ უნდა ქონდეთ ინვესტიციის თანხები, რა თქმა უნდა, მოზიდული, ეს უნდა იყოს საქართველოში რეგისტრირებული იურიდიული პირი და ასე შემდეგ. ანუ ეს ხდება ავტომატურ რეჟიმში, ნიშნავს იმას, რომ ონლაინ პორტალზე ავსებენ განაცხადს, ჩვენ ვნახულობთ კინოცენტრთან ერთად ყველა იმ დოკუმენტს, რაც არის წარმოდგენილი და თუ ყველაფერი შესაბამისობაშია, ჩვენ მათთან ვაფორმებთ ხელშეკრულებას და ვანიჭებთ ონლაინ სერტიფიკატს. იმ შემთხვევაში, თუ პროექტის ჯამური ბიუჯეტი და კვალიფიციური ხარჯები ჯდება 5 მილიონ ლარს, ამ შემთხვევაში პროექტი განსახილველად წარედგინება საქართველოს მთავრობას, ვინაიდან არის მაღალბიუჯეტიანი პროექტი და მთავრობა იღებს გადაწყვეტილებას, რეალურად უნდა მოხდეს თუ არა და გვაქვს თუ არა, რა თქმა უნდა, რესურსი, რომ თანხის დაბრუნება მოხდეს. შესაბამისად, ჩვენ, ასე ვთქვათ, ავტომატურად თანხის დასაბრუნებლად გვაქვს 5 მილიონი ლარი, რაც არის გაცხადებული და, ასე ვთქვათ, ჩვენ გვაქვს რიგიდოფის პრინციპი დანერგილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ვინც პირველი დარეგისტრირდება, შესაბამისად ის მიიღებს პირველ, ასე ვთქვათ, მონაწილეობის უფლებას, ბენეფიციარობის სტატუსს, შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ აქვე მთავარი ბერკეტი იმისა, რომ ვიღაცამ არ დაარეგისტროს უბრალოდ განაცხადი და შემდეგ ჩვენ არ, რა თქმა უნდა, არ დაიკავოს ადგილი, გვაქვს ის, რომ მათ აქვთ ვალდებულება გადაღებები დაიწყონ 3 თვეში. ანუ პროექტი, როდესაც დარეგისტრდება და მიიღებს ბენეფიციარის სტატუსს და, ასე ვთქვათ, უკვე გარანტირებულად იმას, რომ თუ კი წარმოადგენს სწორ აუდიტის დასწრას, მიიღებს თანხას, ეს უფლება შეუწყდება, თუ ისინი ვერ დაიწყებენ გადაღებებს დროულად. აქვე გვაქვს ის, რომ პროექტის დასრულება უნდა მოხდეს 12 თვეში, რაც უფრო მოქნილს ხდის ჩვენს პროგრამას. ანუ ხელშეკრულების გაფორმებიდან გადაღება უნდა დაასრულოს. ხელშეკრულების გაფორმებიდან აუდიტის დოკუმენტის წარმოდგენამდე თქვენ მოგეხსენებათ, ფილმის გადაღება საკმაოდ ინტენსიური პროცესი არის, შეიძლება პოსტპროდუქცია საზღვარგარეთ ხდებოდეს და ფილმი თვითონ სრულად ვერ დასრულდეს. ამ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ ვითხოვთ იმ კონკრეტული ერთი წლის მანძილზე, რაც ხდებოდა საქართველოში კვალიფიციური ხარჯების გახარჯვა, აი ამ ხარჯის დამადასტურებელი დოკუმენტი, აუდიტირებული დასკვნა წარმოადგინონ ჩვენთან, თუმცა ჩვენ არ ვიხდოთ დასრულებული ფილმის ჩვენთან წარმოდგენას ან ჩვენებას. დასრულებული ფილმის ჩვენთან წარმოდგენას და ჩვენებას ვითხოვთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ხდება დამატებითი 5%-ის კულტურული ტესტის დაკმაყოფილების თაობაზე კომისიის ხდომა. ანუ ამ 20%-თან ერთად, 20%-თან ერთად ჩვენ კვლავაც გვაქვს +5% წახალისება იმ პროექტებისა, რომლებიც საქართველოს წარმოადგენს.
წარმოაჩენენ დადებით კონტექსტში. მოგეხსენებათ, თვითონ Cash Rebate პროგრამა და კინოინდუსტრიის ახალისების პროგრამა დაინერგა არამხოლოდ იმიტომ, რომ სახელმწიფოში შემოვიდეს ინვესტიციები, არამედ იმიტომაც, რომ წარმოაჩინოს საქართველოს დადებით კულტურა. რა თქმა უნდა, ეს არის ტურიზმისთვის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი. თქვენ მოგეხსენებათ, კინოტურიზმს რამხელა გავლენა აქვს ზოგადად სოფლიოში და როდესაც ხდება თქვა რომელიმე პოპულარულ ფილმში რომელიმე კონკრეტული ადგილის ლოკაციის ჩვენება, ხშირად ხდება ხოლმე, რომ იქ მიაწყდებიან ტურისტები და რა თქმა უნდა, ხორვატია ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის მაგ თემასთან მიმართულებით, იმიტომ რომ ტურიზმი და არამარტო ტურიზმი, თვითონ კინოინდუსტრია ძალიან განავითარა აი ამ კონკრეტულმა ერთმა პროექტმა, თუნდაც ერთმა პროექტმა. კი ბატონო, ეს შემდეგი რაც გვაქვს ჩვენ, ეს არის რომ ასევე ხდება ძალიან დიდი დოზით ჩართულობა, რაც აქამდეც იყო ჩვენი მხრიდან, როგორც ჩვენი მხრიდან ასევე კინოცენტრის მხრიდან, თუმცა ეხლა გვაქვს ყველაფერი აბსოლუტურად დეტალურად გაწერილი, ანუ ბენეფიციარებისთვის ხდება ძალიან კომფორტული სამუშაო პროცესი, ვინაიდან მათ აქვთ კონკრეტული ყველა კრიტერიუმი გამჭვირვალე და ცხადად უკვე წარმოჩენილი. ის საკითხები, რაც ჩვენ დანერგვის ეტაპზე 2016 წელს რა თქმა უნდა გავითვალისწინეთ და ჩვენ საერთაშორისო აუდიტის კომპანიებთან ერთად კონსულტაციის საფუძველზე შევიმუშავოთ ეს კრიტერიუმები, რა თქმა უნდა, დროთა განმავლობაში მოძველდა და უფრო მეტი კითხვა გაჩნდა კინოინდუსტრიის წარმომადგენლების მხრიდან და ჩვენი მხრიდანაც დასაზუსტებელი, ვიდრე ჩვენ თავიდანვე დავნერგეთ. შესაბამისად, ეხლა უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათი მხრიდან აბსოლუტურად ყველა ნებისმიერი საკითხი, რაც კი შეიძლება რომ გააუჩნდეთ და კითხვის დასმის სურვილი გაუჩნდეთ, ყველაფერი იქნება დოკუმენტურად დადასტურებული. რა თქმა უნდა, ანუ წინასწარ ექნებათ ყველა კრიტერიუმი, მაგალითად რომელი ხარჯი ითვლება კვალიფიციურად, ეს ისეც ისონერ, მაგრამ კვალიფიციური ხარჯი ითვლება თუ არა კვალიფიციურად, რა დოკუმენტი უნდა ქონდეს წარმოდგენილი, რა დროს უნდა იყოს გაფორმებული და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უკვე იქნება ბრძანებებით დამტკიცებული. გარდა ამისა, მაგალითად ჩვენ გვაქვს რამდენიმე მიმართულებაზე, რომ პოპულარიზაციის დისტრიბუცია უნდა ხდებოდეს საქართველოს ფარგლებს გარეთ. თუნდაც ეს დისტრიბუციის დოკუმენტი რა ფორმით უნდა იყოს წარმოდგენილი, რას უნდა მოიცავდეს და ასე შემდეგ. ანუ ყველა ეტაპი არის ძალიან გამჭვირვალე, მოქნილი და წინასწარ ასე ვთქვათ განსაცდელი. ძალიან კარგი. ეხლა მოდი ვთქვათ, როდის შეუძლიათ უკვე რეგისტრაცია გაიარონ, განაცხადები შემოიტანონ და რა მიმართულებები. აქ არის საუბარი რეკლამაზეც, ფილმზეც, რეალიტი შოუ და მე მგონი ყველაფერი რაც კი ეხება ამ ინდუსტრიას, ხო? კი ბატონო, ანუ ჩვენ უკვე თავრობის დადგენილება გვაქვს, რომელმაც დაამტკიცა ჩვენი ახალი პროგრამა და ანუ პროგრამა შეგვიძლია ვთქვათ, რომ გაშვებული არის. შესაბამისად, აპლიკაციის მიღებას ჩვენ უკვე იქთაკვირიდან დავიწყებთ. რა თქმა უნდა, მსურველები ალბათ ბევრი გამოჩნდებიან, მოლაპარაკებები რა თქმა უნდა გვაქვს და რაც შეეხება პროგრამის მიმართულებებს. ყველაზე სასიამოვნო სიახლე, რაც ამ ნაწილში დაგვემატა, რა თქმა უნდა, ყველა მიმართულება უცვლელად დარჩა და ჩვენ არაფერი გარდა იმისა თუ არ გავაუმჯობესეთ არ გამოგვიკლია, რა თქმა უნდა, ეს არის განგრძობადი პროექტის ცნება, შემოვიტანეთ, გადაიღეს საქართველოს მოკლედ კანონმდებლობაში, რას გულისხმობს ეს და რატო გაჩნდა ამისი საჭიროება. აი ამ წარმატებების ფონზე, რასაც მივახციეთ და გგონია რომ მივახციეთ და არისო, რა თქმა უნდა 113 მილიონ ლარზე მეტი არის თვითონ ჯამური ინვესტიცია განხორციელებული საქართველოში, გაჩნდა უკვე საჭიროება და მიმდინარეობს მოლაპარაკებების ბოლო ეტაპი, რომ საქართველოში აშენდეს პავილიონები და სტუდიები. პავილიონის და სტუდიის აშენება გულისხმობს თავისთავად იმას, რომ მოხდება პერმანენტულად რეკლამების, რეალიტი შოუების, ტრილოგიების გადაღება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტი. ანუ ეს უკვე იმას გულისხმობს, რომ ჩვენ ერთი კონკრეტული პროექტი კი არ არის წარმატებასაც ზეიმობთ, ასე ვთქვათ. ეს უკვე იქნება მუდმივ ჭრილში საქართველოს კვალიფიციური კადრების გადამზადება, კვალიფიკაციის ამაღლება. თქვენ წარმოგიდგენიათ, სერიალების გადაღება ზოგჯერ მინიმუმ 6 თვიდან იწყება, ანუ 6 თვის მანძილზე და წლები გრძელდება. შესაბამისად, ეს იმას ნიშნავს, რომ როდესაც ჰოლივუდური სტუდია ჩამოვა და ჩვენს პავილიონებში გადაიღებს სერიალს, ტრილოგიას, რეალიტი შოუს, ჩათვალეთ, რომ პირველ რიგში სამუშაო ძალა, რომელიც ჩვენ ძალიან კარგი კინოინდუსტრიის წარმომადგენლები ყავს, ყველანაირი თვალსაზრისით მათ ჰქონდათ, არ ვიცი, აი ძალიან რთული პროექტები შესასრულებლად და ქართულმა სისხლმა გაჭრა და აი ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ იცოდნენ თუ არ იცოდნენ, ძალიან კარგად გამკლავებოდნენ პროექტებს და ძალიან კარგი ბაზარი და შესაბამისად გადამზადების ნაწილში თუ კი ჩვენ ესეთი შესაძლებლობა გვექნება, რომ პერმანენტულად გვასწავლიან, დამიჯერეთ, რომ ერთ-ერთი ძალიან წარმატებულები გავხდებით კადრების თვალსაზრისით, მეორე თანხების შემოდინება
უცხოთ რეჟიმში მოხდება, რა თქმა უნდა, და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ესეთი პროექტები განხორციელდეს უკვე, იმიტომ რომ უკვე ამ ეტაპზე ვართ გადასული, რომ კონკრეტულად ჰოლივუდისკენ. რა თქმა უნდა, თუ უყურებთ მაინც ინდოეთი ძალიან დაინტერესებული იყო და რამდენიმე პროექტიც აქვს გადაღებული. ჩვენი ხედვა არის ასეთი, ფილმი არის ფილმი, აუდიოვიზუალური ნაწარმოები არის აუდიოვიზუალური ნაწარმოები. რა თქმა უნდა, ჩემთვის სასიხარულო იქნება, რომ მოხდეს სულ მაღალხარისხიანი ფილმების და სერიალების გადაღება, თუმცა ინვესტიცია და ფული არის პირდაპირ ნომინალური მნიშვნელობის ინვესტიცია. შესაბამისად, ჩვენი პირველი მიზანი კინოინდუსტრიის პროგრამის შექმნის იყო ინვესტიციის შემოდინება საქართველოში. ეს იქნება ინდური ფული, ჩინური თუ რა ვიცი, ამერიკული, ჩვენთვის სულ ერთია, მაგრამ სულ ერთი არ არის კადრების გადაკვალიფიცირების მიმართულებით. რაც უფრო კარგი და ხარისხიანი პროექტები შემოგვივა, კარგია იმისთვის, რომ ჩვენ განვითარდებით. ანუ ყველა მიმართულებით გვინდა რომ მოვიცვათ, რა თქმა უნდა. ეს პავილიონი დაახლოებით როდის შეიძლება რომ გქონდეს საქართველოში, როდის დავთქვებით ამით? პავილიონების თემაზე არ მაქვს უფლება თუნდაც ვისაუბრო კონკრეტულად როგორ და როდის იქნება, მაგრამ დამერწმუნეთ რომ შემოდგომაზე გეცოდინებათ კონკრეტულად ყველა თარიღი რომ გაფორმდა ხელშეკრულება. თუ წლებში შეგვიძლია თქვა? წლები მაქვს მაქსიმუმ, ანუ წლებზე ხო, რა თქმა უნდა. ანუ შემოდგომაზე ჩვენ უკვე გვეცოდინება კონკრეტულად გვიჭრავთ თუ არა ხელში დოკუმენტი და ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც პავილიონის აშენება მოხდება თუ არ მოხდება საქართველოში და ეს იქნება ჰოლივუდური პავილიონი, რა თქმა უნდა. შესანიშნავი. ძალიან დიდი მადლობა თათია სტუმრობისთვის და ასეთი კარგი ამბებისთვის. შემოდგომაზე გავაგზავნოთ კიდევ უფრო დეტალური საუბარი პავილიონთან დაკავშირებით. დიდი მადლობა თქვენ. არაფრის, ასეთი იყო დღევანდელი ბიზნეს პარტნიორი, დღეს მთავარ ბიზნეს პარტნიორს უყურეთ 14:20-ზე საქართველოს პირველ არხზე და ბიზნეს სიახლეები იკითხეთ businesspartner.gz-ზე. მშვიდობიანი დღე ყველას.